მოდით დავამატოთ პროექტი, ანუ სამუშაო იგივენაირად, როგორც ამას კლიენტი ამატებს. გადავიდეთ კლიენტის გვერდზე, დავაჭიროთ სამუშაოს დამატებას, ავირჩიოთ ხანგრძლივი პროექტია თუ მოკლეხნიანი პროექტი, მივუთითოთ სათაური, Laravel Vue.js დეველოპერი, კატეგორია ავტომატურად მონიშნა full stack-ი და გადავიდეთ უნარებში. ავირჩიოთ უნარები, რომელიც უნდა გააჩნდეს კანდიდატს იმისთვის, რომ გამოაგზავნოს თავის პროპოზალი. დავამატებთ MySQL-ს და გადავიდეთ შემდეგ ნაბიჯზე. შემდეგ რა ტიპის პროექტი არის, რამდენ ხნიანი პროექტი არის და რა უნდა იყოს კანდიდატის წოდნის დონე. ამ ჭირდება, რომ სრულად დავიქირავ დეველოპერი და გადავიდეთ ბიუჯეტზე. აქ არის საათობრივი და ფიქსირებული ტიპის ბიუჯეტები. შეგვიძლია მოვნიშნოთ საათობრივი, ან გადავიდეთ ფიქსირებულზე და იქ ჩავწეროთ. მოვნიშნოთ, ავირჩიოთ დეფაულტი, რაც არის 15-დან $35-მდე და დავწეროთ აღწერა, სამუშაოს აღწერა. წინასწარ მაგ დაწერილი, უბრალოდ ჩავსვავ და ჩავასწორებ მაგალითად deployments. აქ სამუშაო აღწერას დიდად მნიშვნელობა არ აქვს, შეგიძლიათ არ მიაქციოთ ყურადღება, უბრალოდ რაც ჩემთვის ახლო იყო, ტექნოლოგიურად დაახწერით, რაც შემეძლო დამედორო, ისეთი რომ ავთენტური ყოფილიყო და ბევრი ფრილანსერი მომეზი და უბრალოდ ის დავწერე. აქ შეიძლება დაყოფილიყო რაღაც გრაფიკული დიზაინერი, იურისტის მოთხოვნა, ან რაღაც ნებისმიერი სხვა. ამას უბრალოდ მაგალითისთვის ვაკეთებთ, იმიტომ რომ შევხედოთ, რამდენი ფრილანსერი წამოვა და რა ტიპის ფრილანსერები იქნებიან. ახლა გადავხედოთ ჩვენ დამატებულ სამუშაოს. აქვე შეგვიძლია ჩვენ დავამატოთ კიდე რაღაცები, დამატებით კითხვები. მაგალითად, აღწერეთ თქვენი წინა გამოცდილება, რომელიც ემთხვევა ამ პროექტს. მივუთითეთ ნებისმიერი სერტიფიკატი, რომელიც ამ პროექტში გამოგადგებათ. მივუთითეთ თქვენი GitHub-ის პროფაილი, რომელ ფრეიმვორკთან გიმუშავიათ და ასე შემდეგ. ასევე შეგიძლიათ თქვენი რაღაც განსხვავებული კითხვა დაუსვათ. შეგიძლიათ მივუთითოთ ინგლისურის ენის დონე, რამდენ ხანში გინდათ დაიქირავოთ, რამდენი აქვს job success rate-ი, რამდენი საათი უნდა იმუშაოს ფრილანსერმა კვირაში, ფრილანსერი გვინდა თუ არა, თუ სააგენტო და რამდენი აქვს ზოგადად გამომუშავებული ფრილანსერი. შეგვიძლია ენა მივუთითოთ დამატებით. მივუთითოთ, რომ ნაკლები 30 საათზე ნაკლები გვინდა, მხოლოდ ფრილანსერები სააგენტო არ გვინდა. ლოკაცია შეგვიძლია მივუთითოთ, მაგრამ ლოკაცია იყოს რაც არის. შემდეგ შეგვიძლია ავირჩიოთ, სად გამოჩნდეს ჩვენი ვაკანსია. ყველგან საძიებო სისტემის ჩართლით, მხოლოდ აფორკის იუზერებისთვის, თუ მხოლოდ მოწვევით იყოს ეს ვაკანსია. აქვე შეგვიძლია მოვიწვიოთ ფრილანსერები, რომელთანაც მანამდე გვიმუშავია. უნარის მიხედვით ძებნა აქ არ მუშაობს. კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი ყველაფერს, ნახოთ ხო ყველაფერი მივუთითეთ, რაც გვინდოდა და ხო ყველაფერი სწორია. და რაც მას შემდეგ რაც დავწმუნდებით, გადავიდეთ საბოლოო საფეხურზე. აქ გვთავაზობს, რომ დამატებით ფული გადავიხადოთ, იმაში რომ მაქსიმალური წტომა კონდეს ფრილანსერებზე, გაგვიჩნდება ინდიკატორი featured, ანუ ნიშნავს, რომ ფული მაგადახდილი და რაღაცა უფრო დიდ ყურადღებას ითხოვს და ასევე ამბობს, რომ მოიზიდავთ უფრო მეტ ფრილანსერებს. ჩვენ განათავსებთ უბრალოდ უფასო სამუშაო ვაკანსიას და აგერ გვილოცავს, რომ თქვენი პოსტი ახლა უკვე ლაივშია. ამის შემდეგ ჩვენ ვნახავთ თუ რამდენი ფრილანსერი შემოვიდა, ზოგადად გავაანალიზებთ UI-ს, რომელსაც კლიენტი ხედავს და მაგაზე დაყრდნობით ვეცდებით რაღაცა ჩვენი დაკვირვებები ვაწარმოოთ და გავიმჯობესოთ ჩვენი შანსები, როდესაც უკვე ჩვენ გავაგზავნით პროპოზალს სხვა კლიენტის დადებულ ვაკანსიაზე. დაახლოებით 2 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც დავდეთ სამუშაო აფორკზე და ეხლა მზად ვართ იმისთვის, რომ ვნახოთ რეზულტატები, თუ რამდენი აპლიკანტი შემოვიდა, რამდენმა აპლიკანტმა გამოთქვა სურვილი იმის შესახებ, რომ მიიღო მონაწილეობა ჩვენ პროექტში. ვეცდებით გავანალიზოთ აპლიკანტის მიერ მოწერილი მესიჯები, რას ხედავს კლიენტი და მაქედან გამომდინარე მივიღოთ რაღაცა ინფორმაცია, რომ მომავალში, როდესაც ჩვენ პროპოზალს გავაგზავნით, უკვე კონდეს დამატებითი ინფორმაცია და იმედია
კონკურენტებთან შედარებით გარკვეული უპირატესობა. გადავიდეთ აპლიკანტების სიაზე. პირველ რიგში გავარჩიოთ ინტერფეისი, რა გვხდება. პირველი არის სამუშაოზე დაბრუნება, სადაც ვიყავით აქამდე, მოწვეული ფრილანსერები, ეს არის გვერდი, რომელსაც ახლა ვუყურებთ, ფრილანსერების სია და ფრილანსერები, რომელიც კლიენტმა დაიქირავა. შემდეგ მოდის ყველა ფრილანსერი, მაგ გვერდზე ვართ ახლა ჩვენ, რომელი ფრილანსერებიც მოეწონა კლიენტს, ეს ინიშნება ამ ღილაკზე დაჭერით, აქ რო დააწვება ეს ფრილანსერი მოხდება ასევე ამ გვერდზე, დემონსტრაცია გავაკეთოთ. აი დავაჭირე shortlisted-ი, მოინიშნა მწვანედ და ასევე ამ სიაში ხდება. შემდეგ არის messaged, ანუ ფრილანსერები, რომელსაც მესიჯი მიწერა და დაიწყო კომუნიკაცია და შემდეგ არის დაარქივებული ფრილანსერები, რომელიც არ მოეწონა კლიენტს. აი ამ ღილაკს თუ დავაწვევით, გადავარდება archived სიაში და ამ სიიდან გაქრება. შემდეგ მოდის გამარტივებული ზებნა და ზებნა სხვადასხვა პარამეტრებით, ასეთი ფორმით. შემდეგ გვაქვს სორტირება, სორტირებაში ხდება best match-ი, საუკეთესო დამთხევა, ახალი აპლიკანტები, ძველი აპლიკანტები, მაღალი საათობრივი ანაზღაურება, დაბალი საათობრივი ანაზღაურება და ყველაზე მაღალი გამომუშავებული თანხა. შემდეგ გვაქვს ფილტრები, ფილტრებში კლიენტს აქვს საშუალება მოფილტროს გამომუშავებული თანხით, job success rate-ი, საათობრივი rate-ი, რამდენი საათი უმუშავია ფრილანსერს, რომელ კატეგორიაში მუშაობს, ინგლისურის დონე, ფრილანსერის ტიპი არის შეიძლება სააგენტო და ფრილანსერი თუ მხოლოდ სააგენტო. ბოლოს როდის იყო აქტიური ფრილანსერი, რომელ ლოკაციაზე იმყოფება და რომელ ენას ფლობს დამატებით. შემდეგ უკვე მოდის ფრილანსერების სია და ეს სია თითო ელემენტი ვიზუალურად შეგვიძლია გავუყოთ 4 ნაწილად. ეს არის როდესაც Upwork-ი გვაცნობს ფრილანსერს, Upwork-ი გვაცნობს პროფილის სტატისტიკას, Upwork-ი გვაცნობს ფრილანსერის კვალიფიკაციებს და ფრილანსერი გვაცნობს ჩვენ თავს. დავიწყოთ თავიდან. ინდიკატორი არის თუ არა აქტიური ახლა ფრილანსერი, მისი სურათი. შემდეგ გვაქვს ფრილანსერის ტიპი, არის rising talent-ი, top rated plus-ი. შემდეგ სახელი, გვარის ინიციალი, ლოკაცია, სადაც იმყოფება, სპეციალიზაციის დასახელება, რომელიც აირჩია კლიენტმა. ეს ღილაკები გავიარეთ, მესიჯის მიწერა, დაქირავება. და ინდიკატორი best match-ი, რომელსაც გვთავაზობს Upwork-ი, ნიშნავს საუკეთესო დამთხევას, ნიშნავს რომ ამ ფრილანსერს წარსულში აქვს წარმატებით დასრულებული ისეთი პროექტები, რომელიც შინაარსობრივად ან ტექსტობრივად ემთხვევა იმ პროექტს, რომელიც ჩვენ დავდეთ. ამ ფრილანსერის პროფილზე თუ გადავალთ, Upwork-ი გვეუბნება, რომ მან წარსულში 6 მსგავსი სამუშაო შეასრულა. შემდეგ მოდის job success rate-ი, რამდენი პროექტი დაასრულა წარმატებით, რამდენი საათი იმუშავა და რამდენი გამოიმუშავა. შემდეგ ფრილანსერი გვეუბნება, რომ მე 3 პროექტი მაქვს დასრულებული, რომელსაც ვთვლი, რომ არის მსგავსი იმ პროექტისა, რომელიც თქვენ დადეთო. თუმცა Upwork-ი გვეუბნება, რომ ეგეთი არის 6 პროექტი. შემდეგ მოდის ამ ფრილანსერის უნარები, ყველა უნარი ვიზუალურად არ ჩანს, თუ მაუს მივიტანთ, შემდეგ გამოჩნდება. და შემდეგ გვაქვს ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი cover letter-ი, რომელიც მოიწერა ფრილანსერმა და ასევე შემოგთავაზა თანხა, რომლის სანაცვლოდაც მზად არის იმუშაოს ჩვენ პროექტზე. ანუ ამ ფრილანსერმა შემოგთავაზა $25 საათში. თუ სწორედ გახსოვთ, ჩვენ როდესაც ეს პროექტი, ეს სამუშაო დავდეთ, მივუთითეთ $15-დან $35-მდე. ეხლა დავაკვირდეთ cover letters. შეიძლება დაწერო ორგვერდიანი cover letter-ი, მაგრამ კლიენტს უჩანს 1, 2, 3, 4 ხაზი ამ ეკრანის გაფართოებით. შეიძლება უფრო ნაკლებიც უჩამდეთ. და რა არის აქ მნიშვნელოვანი? ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ რაღაცნაირად შევძლოთ, გამოვარჩიოთ ჩვენი cover letter-ი ვიზუალურად და მივიპყროთ კლიენტის ყურადღება. ამისთვის არის ამ ეტაპზე მხოლოდ 3 საშუალება. ეს არის გამსხვილებული ფონტი, ეს არის emoji და არის კიდევ ერთი, რომლითაც ჩვენ ვხდით cover letters ცოტა უფრო პერსონალურს და განახებთ ახლა რას ნიშნავს. აი ჩამოვიდეთ დაბლა, რამდენიმე ფრილანსერისგან შემხვდა და დამამახსოვრდა, ანუ ამას აქვს გარკვეული ეფექტი. 1-3 ახლავე იქნება. აი ამ ფრილანსერმა მოგწერა გამარჯობა, ბოლდით, არ დაიზარა, ნახა ინტერნეტში, ან იცოდა უკვე, შესაძლებელია, როგორ არის ქართულად მისალმება, ასევე გამსხვილა ფონტი და დაწერა emoji.
ანუ გამოიყენა სამივე კომპონენტი, რომელიც შეიძლება იყოს. აი ამ ფრილანსერმა იურიმ მოგწერა ქართულად უკვე გამარჯობა, მანაც არ დაიზარა, ოღონდ ბოლდი არ გაამსხვილა და ემოჯიც არ დაურთო. ანუ შეიძლებოდა ფიზიკურად გამომპაროდა, როცა უფრო მაღალი ფრილანსერების რაოდენობა იქნებოდა. და ასევე ბოლოს გვისურვა კარგი დღე. მადლობა იური, მეც გისურვებ კარგ დღეს, ბოდიში რომ შენ დაქირავებას ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ ეს უბრალოდ დემონსტრაციისთვის არის. კარგით, გავაგრძელოთ. ანუ საბოლოო ჯამში რა შეგვიძლია ვთქვათ? ჩვენი მიზანი არის, რომ ამ 4-5 ხაზში ჩავტიოთ ისეთი ელემენტები, რომელიც ვიზუალურად განასხვავებს ჩვენ cover letters სხვა აპლიკანტების cover letter-ებისგან, ანუ C-დან ამოვარდება და ასევე ამ 4 ხაზში უნდა ჩავტიოთ ინფორმაცია იმისთვის, რომ დავაინტერესოთ კლიენტს, რომ გადმოვიდეს ჩვენ პროფილზე და ნახოს ჩვენ პროფილზე ჩვენი ნამუშევრები და ჩვენი გამოცდილება. დანარჩენი უკვე ჩვენი პროფილის სამუშაო არის, რამდენად კარგი პროფილი გვექნება და მაგის მიხედვით გადაწყვეტს კლიენტი დაგვიქირავოს თუ არა. რამდენიმე სიტყვით მინდა შევეხო იმ თემას, თუ როგორი პროპოზალი, cover letter-ი არ უნდა დავწეროთ. შეგვიძლია დავწეროთ, როგორ არა, ისეთი პროპოზალი, სადაც არ არის გამოყენებული არც გამსხვილებული ფონტი, არც ემოჯი, არც რაღაცა პერსონალური ნოტა, რომელიც კლიენტს ეხება, მაგრამ არ უნდა დავწეროთ ისეთი cover letter-ები, რომელიც არის დაშტამპული და უბრალოდ დაკოპირებით და ჩასმით რაღაცა მცირედი ჩასწორებებით ჩვენ ვაგზავნით კლიენტთან. მე ყოველთვის ვაგზავნი cover letter-ებს, რომელიც არის ხელით დაწერილი, რომელიც იწერება კონკრეტულად იმ სამუშაოსთვის, რომელშიც ვცდილობ მონაწილეობა მივიღო. შეიძლება გამოვიყენო ChatGPT, მაგრამ როგორც ერთ-ერთ ვიდეოში ვახსენე, ChatGPT-ს ყოველთვის ვეუბნები, რომ დაწერე ისე, როგორც შენი ინგლისური დონე არის, თითქოს B2 ან C1 ან B1, რომ რაღაცა უფრო ნატურალური იყოს, უფრო ადამიანური იყოს, შეიძლება პატარა შეცდომებიც გაიპაროს და ეგ არ არის ზოგადად პრობლემა, როგორც უკვე ვთქვით, ხელოვნური ინტელექტი დიდი პრობლემა გასცა კლიენტებისთვის, რადგანაც ძალიან ბევრი chatbot-ი წერს ყველა სამუშაოზე. ეხლა განახებთ, რას ნიშნავს დაშტამპული მესიჯები და საიდან მივხვდი მე, რომ ბევრი დაშტამპული მესიჯი შემომივიდა. აი ხე ვეცდები, ვნახო. აი, ერთი მესიჯი იწყება I'm excited to apply. I'm excited to apply, I'm excited to apply, I'm excited to apply. და რატომღაც ახლა არ ვიცი ეს ფსიქოლოგიური მომენტი არის თუ რა არის, მაგრამ როდესაც ერთი მესიჯი წავიკითხე მსგავსი cover letter-ით, შემდეგ მეორე შემხვდა, მესამე შემხვდა, რომელიღაცა შემხვდა გავხსენი ცუდი იყო, ავტომატურად უკვე ყველა ვარდება ჩემი თავიდან, რომ აღარ მაქვს სურვილი, რომ გავაგრძელო მაგ cover letter-ებთან გაცნობა. ასე რომ ყოველთვის ჯობია იყოს უნიკალური, ვიდრე რაღაცა დაშტამპული copy paste და ეთყობოდეს, რომ რაღაცა ძალიან ფორმალური არის, რომელიღაცა წყაროდან ინტერნეტში ნაპოვნი, მცირედი გადაკეთებული და მერე მიწერილი. ანუ კლიენტს ყოველთვის აინტერესებს, რამდენად კარგად წაიკითხეთ სამუშაო აღწერა, რამდენად კარგად გაერკვიეთ მასში და რამდენად ახლოს არის ის თქვენთვის. რაც უფრო მეტად დაინახავს ეგეთ მინიშნებებს, მით უფრო დიდი შანსი არის, რომ თქვენ დაგიქირავოთ. შემდეგი რაც მინდა ვთქვა, არ დაწეროთ თქვენ cover letter-ში იგივე რასაც ისედაც ხედავს კლიენტი. ეგ შეცდომა გასაგებია პრინციპში, იმიტომ რომ ფრილანსერებმა ზოგადად უმეტესობა, ალბათ 99%-მა არ იციან რა ხდება კლიენტის ხარეს და რას ხედავს ის. თქვენ ახლა უკვე გეცოდინებათ და იმედია დაგეხმარებათ ეს და ეხლა განახებთ რას გულისხმობთ. აი ეს ნაწილი ისედაც ხელმისაწვდომია კლიენტისთვის. კლიენტმა იცის, რომ top rated plus-ი არის 98% აქვს JSS-ი და 400,000-ია გამომუშავებული. ტყუილად დახარჯა cover letter-ი, ანუ რაც მეტ ინფორმაცია შეიტანთ და რაც უფრო დიდი იქნება cover letter-ი, მით უფრო შეიძლება დაეზაროს კლიენტს მისი წაკითხვა. თუ 100 აპლიკანტისგან შემოვიდა შეტყობინებები, რა თქმა უნდა, გრძელები შეიძლება გადადოს და უფრო მოკლეებს მიაქციოს ყურადღება. ეს ინფორმაცია, რაც ამ ფრილანსერმა მოიყვანა, ეს ისედაც არის მის პროფილში და ისედაც იცის ამ კლიენტმა. ასე რომ ერიდეთ ისეთ ინფორმაციას, რომელიც დუბლირებული იქნება. და ბოლოს მინდა განახოთ ერთი შემოსული
პროპოზალი, რომელიც გამოაგზავნა ფრილანსერმა, რომელიც აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს. აი გავხსნათ. გამარჯობათ, მე ვარ გამოცდილი ბრაზილიელი დეველოპერი 9 წლიანი გამოცდილებით, რომელიც გადავიდა სიდნეიში და ეხლა ვეძებ ფრილანს სამუშაოს, რომ რამდენიმე $. ვიშოვო. ანუ კლიენტისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საიდან ახარ, სად გადახვედი და რისთვის გინდა შენი ფრილანს სამუშაო. ანუ ეს აღწერა არარელევანტურია იმისა, თუ რა უნდა დაწეროს ფრილანსერმა იმისთვის, რომ სამუშაო მოიპოვოს და არანაირი ინფორმაციას არ მაძლევს თვითონ ფრილანსერზე, მის გამოცდილებაზე და მის სურვილზე მიიღოს მონაწილეობა ამ პროექტში. ასე რომ გაითვალისწინეთ ეს ინფორმაციაც, როგორი cover letter-ი ჯობია არ დაწეროთ და ამ ინფორმაციით იმედია უფრო მეტ პროექტს მიაღწევთ.